მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ დათუნა და მე YouTube-ზე ვარ ახალი და მე ვაედიტებ CapCut-ით, ასე რომ ჩემ ვიდეოებიდან ბევრ და დიდ ედიტებს არ მოელოდოთ. მე მინდა რომ ავიღო ელ პრიმოს აი ეს ტიტული ელ ლუჩადორ, თუმცა ამას რა თქმა უნდა დღეს ვერ შევძლებ, იმიტომ რომ 70 მოგება მაქვს 300-დან. ასე მეგობრებო, მე მაქვს კლუბი შექმნილი. შეგიძლიათ შემოვხვდეთ ამ კლუბში და თქვენ პირველები გეცოდინებათ ყველაფერი, როდის დაიდება ვიდეო, როდის იქნება მაგალითად ლაივი თუ მექნება როდესმე და ესეთი რაღაცეები და ეს უნდა დავაყენო ჩემ საყვარელ ფერზე. ჩემ საყვარელი ფერი არა, მაგრამ მომწონს. მოწმანე აი ეს. მეგობრებო, მე მინდა რომ ავიყვანო ელ პრიმო რანკ მაქსზე. ეს არის ჩემი მინი აკაუნთი, ჩემი მეინ აკაუნთი არის აუჩ. ეს არ გამეჩვენებინა. არა და რატომ არა? აი ჩემი მეინ აკაუნთი არის ეს, კვართალია წერია. არ ვიცი რატო დავიწერე, მაგრამ დავიწერე. და ხო, 9000-ზე ვარ მაგ აკაუნთზე. უმდროულად ჩემ ძმას ვაჩუქე ჩემ ძველი ტელეფონი და თავის აკაუნთი, ჩემი აკაუნთიც მიისაკუთრა, ასე რომ მე ეს გამოუყენებელი, გამოუსადეგარი დებილობა აკაუნთი მაქვს და დღეს გავხსენი. ედგარი, აი აქ არის რაღაცა რა, აქ იყო რაღაცა და აი მანდიდან. ჩემი ბიძაშვილი მიმატევს, საქმე იმყოფება, მიესალმე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ სატო იძახი, როდის დაინახე? აი ტრიო? აუ, ხო, ტრიო. თუ 600-იანი? არა, კაი. გონი გავიდა იქით ოთახში და მოვა ეხლავე. ეხლა იოანე თუ შეიძლება დაიდე. დაიწყო მეგობრებო, ჩვენი პირველი მეჩი. იმედია, მეგობრებო, აი იმედია მოვიგებთ. იოანე ძალიან კარგი მოთამაშე არის, ნუ ჯობია. მე ვასწავლიდი თავის დროზე და ეხლა მე გადამასწავლე. ეხლა ზემოთკენ პირველი power cube-ი გავხსენით, იოანე რა თქმა უნდა მოკვდა. ყველაზე მეტი მე იმას დავატონდი, რა ქვია. მეგობრებო, ჩემი ესეთი სტრატეგია არის, რომ უბრალოდ უნდა ვიყო ბუჩქებში, სანამ ტოპ 2-ში ან 3-ში არ ვიქნები. თქვენ მანამდე დაალაიქეთ ვიდეო. დიახ, მართალია. თქვენ მანამდე დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ცარიელი ლაკი და ასევე არ დაგავიწყდეთ ჩემ კლუბში და ჯოინება, რადგან თქვენ პირველები გაიგებთ თუ ჩემი თქვენ პირველები გაიგდებთ ვიღაცას. აქვე ეს უცებ მივაკლათ. აუ, გაცოცხლება აქ. მოკვდა მაინც ამილე. გადახტი იქით. ჯობია მარცხნივ წავიდეთ, რადგან ეს ძალიან აწყვეტილი მომზდევს, აუ არა. ქალჯი. უი, მოკვდი. რა თქმა უნდა, მე 1000 მომემატა, შენ რამდენი? მეც. იოანესაც 1000. მეც ავიღოთ ისა. 1000. მეგობრებო, ძალიან ცოტა თასზე ვარ. კი, შეიძლება მივცე. არა, მივცემ, კი. თორე ისე სენიორები გექნებათ ყველას. ერთი რა ძმა მაშე თუ იჩხუბეს მაშინ რაღაც. არა, სენიორები მივცეთ ეხლა სენიორებ. სენიორ შეუძლია. სენიორი ვაფშე რა შვება, არც ვიცი. პრეზიდენტის ისაა, მარცხენა ხელი. ეს მორტიზი ტვინს ჭამს ეხლა და მომკლავს. აუ, ვერ მომკლა. და ჩემმა დემონმა რაღაცა მინიატურულ ჩემმა ცხოველმა, ასე ვთქვათ, გაანადგურა იმის ცხოველი. იოანეს ჰაიპერჩარჯი და სუპერი აქვს ერთად, რაც ძალიან კარგია მისთვის და ჩემთვისაც კარგი არის. არ გაურაშ, კაი გაურაშ, კაი, აზრი აღარ აქვს. მეგობრებო, ასევე იოანეს არხზეც გადადის, იოანეს და მათესიც, იქვე იოანეს სახესაც ნახავთ, ნუ ჩემსაც ჯერ არ დავდებ ჩემ სახეს. თუ გინდათ დავდებ, რა ვიცი. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ტელეფონით ვარ და ვიდეოებში ტელეფონით გადავიღებ სახით. ასევე მეგობრებო, შეგიძლიათ თუ არ გეზარებათ კომენტარებში დამიწეროთ სტრიმინგის კარგი აპლიკაცია. ანუ რომ მინდა გავსტრიმო, ზოგი იყენებს რაღაც აპლიკაციებს რა და მეც მინდა ერთი რო სტრიმი ჩაწერე მერე აპში სტრიმინგის ლაივი. ხო, ნუ YouTube-შიც მოვიწიებ და თუ დამიწერთ ძალიან კმაყოფილი ვიქნები და მადლიერი ვიქნები. ძალიან მადლიერი ვიქნები. აუ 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 არა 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 აუ არა დამირხ. შენ დაგერხ. არა. მე მგონი არა. მე აი აქ აუ დამასომენე ხო. ურა! ჩემი აზრით, ასე თქვენი აზრითაც მგონი ჯობია რომ game mode-ი შემცვალო და ვინ რომელი game mode-იო? Brawl Ball-ი. აი ბიჩ ბოლი ჩართე. აი ჩემი ძმა არის ახლა შემოსული ჩემ აკაუნტზე. დაათვალიერებინე როგორი აკაუნტი ქონდა და მე როგორ აგახიე. არა უხევია. არა ყველა. მაქს თაიერზე მყავდა ედგარი ჩამომივარდა ცოტა ჩემა ძმამ უფრო ჩამოაგდო 53-ვეს ისე არის როგორც ქონდა დაინა 37000 ხო ნუ ეხლა დებილობები არის 48 ბრაულერი მყავდა ეს აკაუნტი შეიქმნა 2024-ში 19 win streak ეს რა არის? აუ ეს ჩემი ძველი კლუბი. აი ეს სკინი დააგდო, აი ეს მორტეზის სკინი და მაგიტო დავასპექტეითე. და მაგის აი სკინები დამიგდო და მაგის გამო ჩემი ბრავლერი ხო არ შევცვალო? აი ამაზე 10 win streak-ი არის. ჩემი ეს აკაუნტი რამდენი შეიქმნა 2024. ერთი წელია ვთამაშობ და მეგობრებო, ჩემ კლუბში, ანუ description-ი ნახეთ DMG fans, ანუ ეს ნიშნავს დაცვნა mobile gaming ფანები. შეიძლება ფანი არ ხართ, უბრალოდ გინდათ კლუბში რა სიტყვებია იოანე ბატონო. DMG fans, ანუ დაცვნა mobile gaming fans. შემოდით და გაიგებთ ყველაფერს პირველები. დიახ, ეს სრულიად სიმართლეა. დღეს? არა გუშინ ეს არის. დაუბრუნდი მეგობრებო. ეს უცებ მივაკლათ. ივანე ბგ ცოტა იცის. იმედია ამას პრობლემა აწერია ტიპს. პრობლემა. დღეს მეგობრებო, აი 40 რანგზე მაინც უნდა ავიდე და ნუ მაქს თაიერის ვიდეოც შეიძლება დავდო, ნუ თუ მეცლება, რადგან სკოლა იწყება. ხო, მეგობრებო, სკოლა იწყება და ბევრი სამეცადინო მაქვს. ვეღარ მოვასწარი გრიფისთვის ბურთის მიცემა. ლირიკი. მეგობრებო. მეგობრებო, શું მეგობრებო, მთელი ვიდეო რატო ვიძახი? მეგობრებო. ვის ადის ლაიქები? აი ეგ არ უნდა გექნა. ეგ არ უნდა გექნა. ეგ არ უნდა გექნა. აუ ეს არის საზღრობა მაპი. 5 წამი რატომ მინდა გაჩდო მასზე? რომ გავჩანდე. გაიტანე, აღარ ვიყენებ სუპერს. აბარა. აი ხა დაგირხა. წეგან ხომ ადიზლაიქებდი? წეგან ხომ ადიზლაიქებდი? წეგან ხო დიდ გულზე იყავი პოპო. სად ხარ? ყველა გაყვითალდა. აი ეგრე easy, easy, easy მოგება, easy. ეს ჯი ეს გადამეორე ოძამ. და მაყურებელს ნახავს როგორ ტრიშოდი შევუგდე. ეხლავე ბატონო იოანიკა. შევდივართ აქ შემდეგ. ბათელ ლოგოში. სად? ბათელ ლოგოში. ბათელ ლოგო? ლოგო არ ლოგია. No reply. ჯერ არაო, ხელმისაწვდომია. დაეროდე. აუ, კაი, ერთხელი ვითამაშოთ, მოდი და მერე. მაგარი ტრიშოდი შევაგდე არა და ფეხებზე კვიდია სიმართლე რო. კაი, ხო გეღადავ. ბუშტი მე. ბუშტი მე სოლა დებილ მე ვთხარით რამე. იმედია ეს მორტიზი კაი არის. ასე, ანუ ძალიან ცუდი არის რენდომებში რო ვარ. მეც ცუდი რენდომი ვარ. მიდი, კარგად მიიწევ შენ იოანე რაღაცა და გისწავლია იოანე, გისწავლია. გიარს. არა. აჩო ცხენ საიქაჯენ. სამი ისეთი ბრავლერი ვარ ზოყარიან რაღაცებს. გაიტანე ხა მორტიზაო. აუ ტიპმა ემოუთი გამოიყენა, კი არ გაიტანა, მე ამას გაგისუფთავებ მანამდე და ვაიმე ეს ვინა? მე გავიტანო. ვინა ეს რა? როგორ ააცილა ამ შკიბიდი? რა ბრეინროტი ვარ? აი პერმა და რო მე ეგრევე. ნახე დებილი დაინა. ვაიაიო ბარა არა გადააგდე უნგარსო გადააგდე. იოანემ რა თქმა უნდა იზი იზურად. მიდი წადი. ეგ თუ მაგერევა დებილი ხარ. არა ვარ. მოდი იოანეს დავალაიქებ კუდოს. გადავედი 27 ტიერზე. დამეორება. ეგ არა. რეპლეია კი? არა, მერე ეგ არ არის, მეორე იყო ქვემოთა. აუ ხო. დენ. ცოტათი გადაახვია. აი, როგორ უნდა გადავახვიო? აქ გიჩვენებს. აი. ეს პირველ კიდე გადაახვიე. კიდე მეიცა. არ შეგიძლია მაგითი. კიდე. ასე. ეხლა მე მგონი ეხლა. ბოტი ვით დგახარ ეს ვერ შემომჩნი. აი, კი ესა უყურე. Messi, immens Messi, encara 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 Messi, gol, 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 gol. რა არ იყო ეხლა კაი? კაი იყო. არ ვიცი რა ცუდი იყო. ონელოკ როზა, როზა მყავს არ. რეალ როზა. თუ მყავს თუ არა. 721-ია. სკინი არც ეგ ბრაულერზე. აა, მოზე. ეს აღარ მახსოვდა. გუშინ დავაგდე არა. და მეგობრებო.